იქნება საშუალება იაფი და იოლი ფულის, იაფი და უფასო ფულისაც კი თუ გნებავთ. ეს იქნება უმეტესწილად უფასო და სადაც იქნება პროცენტი, იქნება 1, 2 და მაქსიმუმ 3% იქნება გადასახადი, მაქსიმუმ. ყველას ექნება იაფი ფულის საშუალება. არ გაგიმტკოვნებთ, რომ იცოდეთ, რომ ყველაფერს ისე გავაკეთებთ, როგორც კიდე. რომ ყველაფერს ისე გავაკეთებთ, როგორც კიდე. საკმარისია თქვენ დღეს დაგაკმაყოფილოთ. ხვალ აქ ხუთი თქვენზე მეტი ხალხი მოვა. მზე კიდე მეტი დაემატება და როგორ წარმოგიდგენიათ თქვენ, რომ ერთ დღეს გადაწყდეს ყველაფერი, რომ რამდენიმე დღეში აქ ხალხი მოაწყდება, როგორც კი ახლა თქვენ პრობლემას გადაწყვეტს. ეს არაფრით არ დაიფარება. ხვალ მოვა 10ჯერ მეტი, ზეგ მოვა ყველა, მთელი საქართველო აქ მოვა. არ გვაქვს ჩვენ საშუალება დღეს საუბედუროთ იმისა, რომ ყველას დავეხმაროთ და ყველას ყველაფერი გადავიჭართ და ეს თქვენ უნდა გაითვალისწინოთ და გაიგოთ. მე ვიცი რომ თქვენ პრობლემები გაქვთ. მე გაჩვენებთ ძალიან ბევრს, რომ თქვენზე მეტი პრობლემები აქვთ. თქვენზე მეტად განიცდიან ბავშვები ეყინებათ სახლში. თქვენ ალტერნატივას ეს უნდა დამელოდეთ. ჭარბვალიანობას, რომ ხალხი იღებდა სეცხს და არ იცოდნენ ის როგორ მომსახურებოდა მას და რომ ბანკებმა გადაჭამეს, ორმა ბანკმა გადაჭამა მთელი ქვეყანა, ხალხი ბანკის ვალებიდან ვეღარ ამოდის.